მოგესალმებით, დღეს 8 მარტია უყურებთ კურიერს 11 საათზე. Rusul parte maștabieni samhădro intervenții, mitsamet etrea ucrainești, omi grzel de baput in ma ucrainești, cu acne sa zvortan ținest, ar mobilizebuli asur mutstati, ata zemeti, jariska tistitmis, asi procent igana la garoiters, informații tam și sahab, pentagonis mahal chinusan, maganat schada, sotahnis in dai bombasat, horobeli corpusi sunși sadat, at zemeti adamieni dai cu pagardat sulep șorisari în bașobiți. Hamizgan maluba și rusate zalebma da bombes kalaki, ahtirka, bolot da otxaci, kirzeștur. Organizabil smiznit, rusesc masa putarit zale bida gadaj gupa ucrainișei, era rebul zale bis informații, sau mari mokmede bizdat, ca bidan dremde da gupulia rusule, sam hadro zale bis piradișe madvenul bis hetmeti atas zemeti jariskaci. Ucrainis prezident Magasa Brzane Barom Soplius maștabit mokopi ucrainele mșuidobis mokopele bida brunden, hvela misii dan de dahmare bagautian ucrainis zale. Ucrainis prezident Kiev ერთი მიმართვა გაავრცელა, სადაც აღნიშნა, რომ მის გუნდთან ერთად რჩება კიევში და არსად დამალვას არაპირებს. Ზელენსკიმ უკრაინელი ხალხის გამბედაობას გაუსვა ხაზი და თქვა, რომ ყველაფერს გააკეთებენ გამარჯვებისთვის. Მისივე ინფორმაციით გაგრძელდება მოლაპარაკებები, სანამ მშვიდობა არ დამყარდება. Ucrainis prezidentმა მიმართვის დროს 96 ჯარისკაცის დააჯილდოვა. Უკვე 12 დღეა ომი გრძელდება და ჩვენ თავს ვიცავთ. Ყველა ადგილზე ვართ, ყველა მუშაობთ და ყველა ca să dați unda igos, mă Kievში ვარ და ჩემი გუნდი ჩემთანა. Ocupantების მიერ დანგრეულ ჩვენს ქალაქებს იმაზე უკეთესად დავაშენებთ, ვიდრე ნებისმიერი ქალაქი რუსეთში. Უკრაინული არმია პოზიციებს ინარჩუნებს, ისინი ყოჩაღები არიან, მტერს სერიოზულ ზიანს აყენებენ. Თავს იცავენ და კონტრშეტევებზეც გადადიან. Და თუ საჭირო გახდება, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ბოროტებაზე შურსაც ვიძიებთ. Თითოეული რაკეტისა და ბომბისთვის, თითოეული განადგურებული ქალაქისთვის. Ჰუმანიტარულ დერეფნებზე შევთანხმდით და როგორც კი ამუშავდა, ამუშავდნენ რუსული ტანკებიც. Რუსებმა ააფეთქეს და დაანაღმეს გზები, რომლებიც საკვებისა და მედიკამენტების გადასატანად უნდა გამოგვეყენებინა მარიუპოლში ხალხისთვის, ბავშვებისთვის. Მათ გაანადგურეს ავტობუსები, რომლებსაც ხალხი უნდა გადაეყვანა. ბელარუსში მოლაპარაკებების მესამე რაუნდი შედგა. Სურვილი მაქვს თქვა, რომ ეს ბოლოა, თუმცა ჩვენ რეალისტები ვართ და ამიტომ მოლაპარაკებებს გავაგრძელებთ, სანამ ჩვენ ზერს არ ვეტყვით, რომ მშვიდობა დამყარდა. Ყოველდღიური ბრძოლა და თავდაცვა მოლაპარაკებებში უპირატესობას გვანიჭებს. Ახლა კი გეტყვით, რომ მე აქ ვრჩები, ვრჩები კიევში, არ ვიმალები და არ მეშინია. დავრჩები იმდენ ხანს, რამდენიც ომში გასამარჯვებლად იქნება საჭირო. Kremlis სამხედრო მოქმედებებში რეზერვისტებს და წვავამდელებს არ გაიწევს. Ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტმა 8 მარტო ვიდეო მიმართვაში განაცხადა. Ვლადიმერ პუტინი ამბობს, რომ სამხედრო მოქმედებებში მხოლოდ პროფესიონალი ჯარისკაცები მიიღებენ მონაწილეობას. Мы живём в сложное время. Втул дроши вцховробт. Глобалური ეკონომიკური გამოწვევები, სამხედრო კონფლიქტები და ჩვენი ქვეყნისა და ხალხის დაცვის გარდაუვალი საჭიროება. Პანდემია და ბრძოლა მილიონობით ჩვენი მოქალაქის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის. ხაზგასმით აღნიშნავს, სამხედრო მოქმედებებში არ მონაწილეობენ და არც მიიღებენ მონაწილეობას წვევამდელები. Არ მოხდება რეზერვისტების დამატებით გამოძახება. Დაკისრებულ ამოცანებს მხოლოდ პროფესიონალი სამხედროები წვეთენ. Დარწმუნებული ვარ, ისინი საიმედოდ უზრუნველყოფენ რუსეთის მოსახლეობის მშვიდობასა და უსაფრთხოებას. Მინდა მივმართო იმ ჩვენი ჯარისკაცებისა და ოფიცრების დედებს, ცოლებს, დებს, რომლებიც ახლა რუსეთის დასაცავად იბრძვიან სპეციალური სამხედრო ოპერაციის ფარგლებში. ვიცი, როგორ ღელავთ თქვენი საყვარელი ადამიანებისთვის. Შეგიძლიათ მათ გამოიამაყოთ, ისევე როგორც მთელი ქვეყანა ამაყობს. Europa Ucrainis, Საქართველოსა და Moldovis Evrokavshirshi gaatsevrianebis ganatskhadebis ganxilva daitsqo parlamentis Evropastan integratsiis komitetis taumjdomarem ganmarta rom ganxilvebi gagrzeldeba da Evrokavshiristvis gaphartovebis tema aktualur sakitkhad rcheba. Shegakhsanebt Gushim Brusselshi gaimarta tsevri khveqnebis mudmivi tsarmadgenlebis pirveli shekhvedra sadats asotsirebuli trios motkhomnaze mshjeloba gakhsnilad ofitsialurad gamotskhada paraleluri protsesi midis Strasbourgshi sadats Sakartvelos tsarmadgeneli shekhvedrebs marta Evropel kolegebtan. Მივესალმებით, საბჭოს გადაწყვეტილებას ერთხოვოს ევროკომისიას ევროკავშირის წევრობაზე საქართველოს, მოლდოვასა და უკრაინის მიერ წარდგენილი განაცხადების შესწავლა. Ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სოციალურ ქსელ ტვიტერში წერს: მთავრობის მეთაური საბჭოს ამ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებისთვის მადლობას უხდის. Ჩვენს ურთიერთობებში ეს ახალი ეტაპი გვაძლევს მოტივაციას გავაგრძელოთ ჩვენი რეფორმების დღის წესრიგი. Ჩვენ მადლიერნი ვართ ამ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებისთვის, წერს ღარიბაშვილი. Ფაქტს გამოეხმაურა საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანიც.
Eurocaușirii săptămâna განიხილა ასოცირებული ქვეყნების უკრაინის, საქართველოს და მოლდოვას განაცხადები ევროკავშირის წევრობაზე და განხილვის შედეგად მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ სამივე ქვეყნის განაცხადები გადაეგზავნოს ევროკომისიას. Ეს არის ევროკავშირში გაწევრიანებისთვის მზადების პირველი უსერიოზულესი ნაბიჯი. Ის ფაქტი, რომ ევროკავშირს ასეთი მყისიერი რეაქცია ჰქონდა ასოცირებული ქვეყნების განაცხადებაზე, კიდევ ერთხელ ადასტურებს ევროკავშირის მხარდაჭერას ჩვენი ქვეყნების სუვერენული უფლებისადმი შეუერთდეს ევროპულ ოჯახს. Საკანონმდებლო ორგანოში საქართველოს პრეზიდენტის მოხსენებით წარდგენის თარიღი უკვე ცნობილია. Სალომე ზურაბიშვილი ქვეყნის მდგომარეობის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე პარლამენტში 14 მარტს ისაუბრებს. Როგორც საპროცედურო საკითხთა და წესდების კომიტეტში განმარტავენ, ხვალ ბიუროს ხდომა გამართება, სადაც პლენარული ხდომის მოწვევის გადაწყვეტილებას ოფიციალურად მიიღებენ. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Კურიერი პირდაპირ ეთერში უკვე 12-ზე, თამარ ურუშაძესთან ერთად დაბრუნდება.